Aeros განვითარების პროგრამა იაპონიის საელჩო საქართველოში და ეროვნული სატყეო სააგენტოს წარადგენენ დღეს ერთობლივ ფილმს „ტყე ჩემი მეგობარია“. გრაფიკული ანიმაცია გადაწყვეტილია კლასიკური იაპონური მანგას სტილში და მასში მოთხრობილია ფანტასტიკური მძაფრ სიუჟეტიანი ისტორია გოგონასა, მეომარ გოგონასა და მეომარ ხეზე, რომლებიც ადამიანებსა და ტყეს შორის დაკარგული კავშირის აღდგენას ცდილობენ. აქვე მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა, რომ ანიმაციის პირველი ეპიზოდის ჩვენება სწორედ დღეს გამართება კინოთეატრ ამირანში და ჩვენს ძალიან საპატიო სტუმრებთან ერთად უფრო დეტალურად ვისაუბრებთ ამ თემაზე. მას ასე სიამოვნებით წარმოგიდგენთ მანც იმამურა აკირა იაპონიის ელჩი საქართველოში და ნიკ ბერესფორდი UNDP-ის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში. დილა მშვიდობის. ოჰაიო გოზაიმას. Good morning. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. მოკლედ, როგორც ელენე მახსენა ბატონო ელჩო, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა. ეს ანიმაცია ქართველების მიერ არის გადაღებული იაპონური მანგას სტილში და უკვე ძალიან საინტერესოდ ჟღერს ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში საუბარი მინდა დავიწყო თქვენი შეფასებით, იმიტომ რომ ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესოა, როგორია თქვენი ხედვა ამ ნამუშევართან დაკავშირებით. Can you repeat the question? Საინტერესოა ეს კლასიკური იაპონური მანგას კანონები რამდენად დაცული არის? სრულიად შესაბამისობაშია მანგას სტანდარტებთან. მე როგორც გითხარით, აჭარბებს კიდე იაპონურ სტანდარტებს და ძალიან დიდი მადლობა ქართულ ხელოვანს. და ანიმაცია, რომლის პრემიერაც დღეს გამართება, ესე გავარკვიეთ უკვე ელენე, ხო? მე მგონი, რომ ტყის დაცვის მიზნებს ემსახურება, მაგრამ ამის მიღმა, რა თქმა უნდა, გვაინტერესებს, ვინ წარმოადგენს უფრო ზუსტად თქვენს მიზნე აუდიტორიას და როგორ აპირებთ მის გავრცელებას, იმიტომ რომ ელენე მახსენა ესეთი რამე, რომ დღეს გამართება პირველი ეპიზოდის პრემიერა, მაგრამ მე როგორც ვიცი, არის გეგმაში, რომ განხორციელდეს, ასე ვთქვათ, და შეიქმნას მისი გაგრძელებაც. იქნება ზოგადად საზოგადოებაში, სკოლებში და ძირითადად მთელს ქვეყანაში. კი ბატონო, ტყის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება როგორც იაპონიაში, ასევე საქართველოში, ამიტომაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიდი საერთო გვაქვს ქართველებსა და იაპონელებს, გავართ ამაში ერთმანეთს. ტყის აღდგენა და დაცვა იაპონიის ერთ-ერთი ეროვნული პრიორიტეტია და ბატონო ელჩო, საინტერესო, საქართველომ რა სახის გამოცდილება შეიძლება გაიზიაროს? ერთ-ერთი მაგალითი არის ის ფაქტი, რომ იაპონური ტყე მეორე მსოფლიო ომის დროს გარკვეულწილად დეგრადირდა, მაგრამ სწორი მენეჯმენტის წყალობით ის სრულად აღდგენილია. ანუ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ ტყე ეკონომიკისთვის, კულტურისთვის. იაპონიაში ჩვენ ვიყენებთ ბიომასის წყაროს, ვთქვათ, ენერგიის საწარმოებლად. ეს არის ნახშირბად ნეიტრალური, კარბონ ნეიტრალური გახლავთ და ეს ნამდვილად ძალიან კარგი შესაძლებლობა ტყის გამოყენების და დაცვისთვის ერთდროულად. ეს არის სწორედ ის გამოცდილება, რასაც ვუზიარებთ ქართველებს. კი ბატონო, და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ გაეროს განვითარების პროგრამა, ბატონო ნიკ, ამ შემთხვევაში თქვენთან მექნება ეს შეკითხვა, აქტიურად არის ჩართული გარემოს დაცვასთან და კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებულ საქმიანობაში. ჩვენ ძალიან ბევრი რამ მენია თქვენი პროექტების შესახებ, მაგრამ ალბათ უმჯობესია თავად მოგვიყვეთ იმის შესახებ, თუ როგორ უწყობს ხელს გაეროს განვითარების პროგრამა ტყის დაცვას საქართველოში.
We have a wide range of environmental climate change programs and programs. Რაღაცნაირად პარტნიორობის მეშვეობით შევძლოთ გარკვეული გამოცდილების გაზიარება საქართველოში. Ეს პროგრამა მოგცევს საშუალებას ბიომასის ფორმირებას ახალგაზრდობების გაუმჯობესებას, რაც ტყის ხანძრებს შეამცირებს და of heating fuel for the local communities, so we can protect our forests, but we can also help the communities that live in, near, or next to the forest. Ibet ono kasegebi de chemi boluk itwa urivestan mekneba sa intereso aragamot obisinashet gaz dresa kartuelo dres dat suism khrivda ragzepsunda mimartot kuramund ragzepsunda mimartos kuyqana mat gadasajrelot urivestan mekneba es shetkva. I think the one thing I'd also like to point out about the film is that although manga is going to have, first of all, an appeal to young people here, because it is an animation. If you look at Japan, you look at the world, which is the manga that's been appreciated by everyone. And there is a wide range of Georgians, which is also the message. And there's a message that there's a natural wonders here in Georgia. Rom აუცილებელია ბუნების დაცვა, გარემოს დაცვა, ადამიანების დაცვა, ტყეების დაცვა. Და ეს არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, მნიშვნელოვანი შეტყობინება. ეს ითვალისწინებს საზოგადოების ჩართულობას. ეს არ არის მარტო ადგილობრივი ხელისუფლების ან გაეროს ან სამინისტროს განვითარების პროგრამის ან სამინისტროს გადასაწყვეტი. Თვითონ საზოგადოება უნდა ჩაერთოს უფრო აქტიურად, რომ გათბობისათვის საკვებისთვის მომზადებისთვის უფრო მდგრადი გზა იპოვოს. ბატონო, თქვენი პერსპექტივაც გვაინტერესებს და ამით უკვე შეგვიძლია დავასრულოთ საუბარი. Sorry, I don't hear the translation. Can you say it in English? გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება და თქვენ რას ფიქრობთ, რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს საქართველოს ტყის დაცვის კუთხით. Well, I think მე ვფიქრობ, კლიმატის ცვლილება თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებაა, როგორც ნიკვა თქვა. Ანუ მას განწები არის ძალიან სახიფათო, იმიტომ რომ ძალიან იცვლება ტემპერატურა, ძალიან მნიშვნელოვანია კლიმატის ცვლილებები და რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა დავიცვათ ტყე, იმიტომ თუმცა კულტურის თვალსაზრისით, ქართული კულტურის თვალსაზრისით არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ამას ამონებით ვაკეთებთ გაერობის განვითარების პროგრამასთან ერთად, ცდილობთ გავაფართოვოთ ეს პროექტი მდგრადი მართვის მოდელით და ეს ერთი მუნიციპალიტეტიდან სხვა მუნიციპალიტეტებზეც გადავინაცვლებთ, დავფარავთ და ამ გამოცდილებას გავუზიარებთ ყველა ადამიანს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ, რომ იყავით ჩვენთან სტუმრად, საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. მინდა სიამოვნებით შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ანიმაციური ფილმი „ტყე ჩემი მეგობარი“ სწორედ დღეს გამართება მისი ჩვენება კინოთეატრ ამირანში და აქვე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ 2022 წელი ძალიან მნიშვნელოვანი წელი არის, რადგანაც ჩვენი ორი ქვეყანა, იაპონია და საქართველო, დიპლომატიური ურთიერთობების 30 წელს აღნიშნავს. ასე რომ მადლობა თქვენ განსაკუთრებით ბატონო ელჩემ ყველა საქმისთვის, რასაც ახორციელებთ ჩვენ ქვეყანაში. წარმატებები უნდა გისურვოთ ორივეს.